სახელითა მამისათა და ძისათა და წმინისა სულისათა ჩვენთან არც ღმერთი არის დღეები როცა ადამიანი განსაკუთრებით ფიქრობს თავის სარსულზე თავის აწმყოზე და მომავალზე. ეს დღე არის დღევანდელი დღე. დღეს არის ახალი წელი ეკლესიურად და დასაწყისი სასწაულო წლისა. ორი დღესასწაული დაემთხვა ერთმანეთს. და მე მინდა მოგილოცოთ ეს ორივე დღესასწაული. დღეს ჩვენ უნდა ვიფიქროთ იმის შესახებ, რას გვაძლევს განათლება, რა არის განათლება. უპირველეს ყოვლისა ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ეს არ არის მხოლოდ ცოდნა, ცოდნის მიღება. ეს არის ნათელი ქრისტესი. ნათელი ქრისტესი განგვანათლებს ყოველთა. და აი ყოველმა ჩვენთაგანმა უნდა ეცადოს, რომ ნათელი ქრისტესი შევიდეს ჩვენში. ჩვენ გაუმოთ კარი და სარკმელი ჩვენი გულისა, ჩვენი გონებისა, ნათელსა ქრისტესა. ბევრი რამ არის დამოკიდებული ჩვენზე. მე მახსენდება ჩემი სტუდენტობის წლები და სტუდენტები იყვნენ ისეთი, რომელნიც კარგად სწავლობდნენ, კარგად მეცადინეობდნენ, ითვისებდნენ პროფესორების მიერ გადმოცემულ ლექციებს, მაგრამ ნაკლებად აქცევდა ყურადღებას წიგნების კითხვას და უნდა ითქვას, რომ სუსტი იყვნენ თავისი ცოდნი, თავისი განათლებით. და იყო ისეთი სტუდენტები, რომელნიც ლექციების შემდეგ მივდიოდით ბიბლიოთეკაში და ვეძებდით საინტერესო წიგნებს. ჩვენ კითხულობდით ფილოსოფიას, ლოგიკას, ფსიქოლოგიას. და ეს ყველაფერი აფართოებდა ჩვენს ცოდნას. უნდა ითქვას, რომ ცოდნის მიღება არ არის საკმარისი ურწმუნო ადამიანის გონებაში. ცოდნას მოაქვს უარყოფითი შედეგები. ცოდნასთან ერთად ადამიანს უნდა ჰქონდეს რწმენა და კეთილი თვისებები. აი ესეთი კეთილი თვისებებით უნდა აღზარდოთ ჩვენი მომავალი თაობა. მე მინდა კიდევ ერთხელ მოგილოცოთ ეს დღე და შეგახსენოთ უფლის სიტყვები. ითხოვდეთ და მოგეცეს თქვენ, ეძიებდით და ყოველთ
Իրեք դիտական կստվեր, խմերդ մա մոգսետ, մատնի, ծխանովա, սիմրծնե, սիխարուլին, սիխարուլին, տկից է սարձում մայ։